მე საერთოდ ქუთაისში პირადად არ მიცხოვრია და ვარ მესამე თაობა იშხნელების, მაგრამ ისე მოხდა, რომ მიუხედავად ყველაფრისა, ჩემი ცხოვრება მაინც ძალიან მჭიდროდ უკავშირდება ამ ქალაქს. ბებიები, რომლებიც არიან იშხნელების გვარით ცნობილნი საზოგადოებაში, ერთ-ერთი მათგანი არის ბებია ჩემი, თამარი. პირველად, ესე იგი, დები იშხნელები გიმნაზიაში გაჟღერდა სანთლების შუქზე და აი ასე ვთქვათ, ქუთაისმა პირველად გაიგო პატარა გოგონების ხმა, დები იშხნელების ხმა, მათ იმღერეს თუ არ ვცდები სულიკო და მორბის არაგვი. არქირეის გორაზე იყო განსაკუთრებული სახლი, რომელიც დღესაც არსებობს და ეს არის ეხლა იშხნელების ქუჩა 54 ნომერი. ამ სახლს ქუთაისში ეძახდნენ მომღერალ სახლს. ეს სახლი გადაიცა, აი ასე ვთქვა, სალონად, იმიტომ რომ აქ იკრიბებოდა საუკეთესო საზოგადოება, ნაღები საზოგადოება, მეცნიერები, მწერლები, მხატვრები, პოეტები, მომღერლები. პირადად ჩემი შეგრძნება, როდესაც ქუთაისში ჩამოვდივარ, ამ ქალაქს აქვს თავისი საკუთარი მიუხედავად ყველაფრისა. ამაში დავრწმუნდი კიდე უფრო ძალიან, იმიტომ რომ შარშან ყავდა უცხოელი სტუმრები. მინდა გითხრათ, რომ აი როგორც კი ფეხი შეადგეს ქალაქში, მითხრეს, რომ ეს რა საოცარ ქალაქში ჩამოგვიყვანეო, ეს როგორი ენერგეტიკა არის, აი უბრალოდ აი ვიმუხტებით ამ ენერგეტიკით და ძალიან გამეხარდა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მე იქ არ მიცხოვრია, მაგრამ სული შეგრძნება მაქვს იმისი, რომ იქ დავიბადე, იქ გავიზარდე ქუთაისში და აი მთელი ჩემი ცხოვრება რაღაცნაირად თითქოს აი ქუთაისთან იყო მჭიდროდ დაკავშირებული.